კარგი შანსია და კინა გამოახერხა გატანა ამ ეპიზოდში ბანსოს იმ აკი მალის კარგი პასი საჯარიმოში მაღალი ბურთი დარტყმა და ჩიჩკანი ჩიჩკანმა მოახერხა დინამო თბილისის პირველი კარში დარტყმის მოგერიება და პირდაპირ ხელებში დააფიქსირა ბურთი ბელარუსმა მეკარემ და აი მომენტი მაინც გაიტანა ბენჟამინ ტეიდმა გაუუქმეს პირველი გოლი სამართლიანადაც რადგანაც ხელში მოხვდა ბურთი აქ კი გაიტანა ისე როგორც ჩვევია ისე როგორც არის მისი სტილი შორეული გასროლა უძლიერესი დარტყმა და 1-0 0-1 უფრო სწორედ ნახევარი საათის თავზე წინ გადის თუმარი გუნდი ზარია ძალიან კარგია გაისწორა ბურთი დარტყა და აცილა ძლიერი მაგრამ არაზუსტი დარტყმა ზარიას შორეულ დარტყმებს ღევანდელ შეხვედრაში მრავლად მიმართავენ ბათუმელები და ერთ-ერთმა ასეთმა შედეგიც გამოიღო შეტევის მორიგი ფაზა პასი მარჯვენა ფლანგზე მალი მაწია თავი გაიხედა ჩააწოდა და კინაღა მაგ კურიოზული გოლი მიიღო ბათუმურმა კლუბმა საკუთარ კარში ჩიჩკანმა ვერ გამოიტანა ვერ მოიგერია კარგად უფრო სწორედ დამაჯერებლად ბურთი და მოხვდა იგი ბალის საინახოთ გამეორება სხირტლაძე ერთ-ერთი მთავარი ფეხბურთელი სტანდარტულების დროს სწორედ სხირტლაძემ დაარტყა და არაზუსტად გააკეთა შეუცვალა ბურთს მიმართულება მაგრამ არა ისე რომ ხიფათი დამუქრებოდა ბათუმელთა კარს იმრანის ჩაწოდება სხირტლაძემ კერძი ჩამოიღო დარტყმა და გაიტანა 1-1 გაათანა ბრადავი სხირტლაძემ ტაიმის მიწურულს აღადგინა დინამო თბილისმა უპირატესობა წონასწორობა უფრო სწორედ და გაათანაბრა ანგარიში გუნდის კაპიტნის გოლი რომელმაც შესანიშნავად ითამაშა შემდეგ სამწვრთნელო შტაბთან გაემართა და მიულოცა იზეიმა მათთან ერთად გოლი გარკვეული დრო კიდევ დაემატება თუ აქ არაფერი შეიცვალა მეორე ტაიმში ყველაფერი თავიდან დაიწყება თუმცა უტევს დინამო ბათუმი დარტყა გუდუშაურმა და მოიგერია დავით კერესელიძემ ძალიან კარგი მატჩი გვაქვს ორივე გუნდმა გაიტანა ჩაწოდება ხარაიშვილი ტერფით დააგდო და ოსეის დარტყმა მეორეცა და ოსეი დღევანდელ შეხვედრაში გატანა პირველ ტაიმში საჯარიმოში შეიჭრდა ძალიან ძლიერი დარტყმით დაარტყა ახლაც პრინციპში იგივე გააკეთა თუმცა არც ერთმა მათგანმა მიზანს არ მიაღწია მარცხენა ფლანგიდან ზარია და ატრიალა ბურთი ვერ ჩაკეტა ჯოვინომ ამ ეპიზოდში კუთხე არ გამოუვიდა დარტყმა ბრაზილიელს აკი ნიკოლოს მალის პასი და ვერ ჩაკეტა ხარაიშუმა კუთხე დაასწრო მას კობახიძემ ყოჩა გუნდის კაპიტანს რომელიც დღეს ერთ-ერთი საუკეთესოა თავისი გუნდის შემადგენლობაში საკი მამუჩაშუმა და ატრიალა ბურთი საჯარიმოში ისევ ტეიდი ფლამარიონი გააქვს გოლი ჯოვინო ფლამარიონს რიგით მე-12 მიმდინარე სეზონში და მიეშურება შავი ზღვის პირატებისკენ კაპიტანი ალბათ მესაჭე უფრო კაპიტანი კობახიძეა მესაჭე ბათუმური გუნდისა გაეშურა და აღნიშნა პირატებთან ეს გოლი ალბათ შეიძლება აქაც კონდეს ვიდეო ასისტენტ რეფერის საქმეში ჩართვის შესაძლებლობა იქამდე კი ზეიმობს ბათუმური გუნდი ჩვენ კი ვნახავთ განმეორებას მეორე სტანდარტულია ისეთი რომელსაც მოყვა გოლი პირველი არ ჩაითვალა როცა ტეიდი შეეხო ბურთს აქ კი თამაშგარეთ მდგომარეობა რომ არ არის ეს ჩანს ხელით თამაშიან სხვა დარღვევა როგორც ჩანს არ არის პასი ზუსტია და დაიძრა ხარაიშვილი იქვე ყავს კამარა ჩაურბინა გვინეელმა პასი გაკეთდა იმრანი საჯარიმოშია მალის დარტყმა და გარედან მოხვდა ბურთი ბათუმელთა კარის ბადეს კარგად გათამაშებული კონტრიერიში ვერ დასრულდა ისე როგორც სურდათ თბილისელებს ჩაწოდება იაკობსენი იბრძოდა ამ ბურთზე ვერ მიიღო შემდეგ ვაგნერი დაკარგეს ბურთი ტეიდი ფლამარიონი დარტყმა და გადაარჩინა შანსი და უტოვა აქ
David Kereselidze, Dinamo Tbilisi. Დაატრიალა ბურთი ხარაიშვილმა გამოიტანეს და კიდევ ერთი ფაზა იქნება აცდის ალბათ ამ შეტევას თუმცა არაზუსტი პასი და არის შანსი იმისა რომ დასრულდეს ყველაფერი ლიტვინენკო პასი მარჯვნივ გადის ეს გადაცემა ჩაბრაძე მაქსიმალურად მოიგებს და შევიდა საჯარიმოში პასიც გააკეთა კერესელიძემ მოიგერია მოისაფიშულს გამოაქვს და თუ იქნება ბოლო კონტრიერშისთვის დარჩენილი დრო ლაკვეხელიანის სწრაფი გადაცემა კამარაზე ცენტრშია სქირტლაძე თავა წამოვიდა გვინელი გასდა ორ ფეხბურთელს იქ ეყავს სქირტლაძე პასი გავიდა და არაფერი არავითარი პენალტი მსაჯის გადაწყვეტილებით მის წინააღმდეგ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ფეხბურთელია დარტყმა და ისევ ჩიჩკანი უფრო მეტი გოლი რომ აქვს გაშვებული ჩიჩკანი კი არა და კერესელიძე უფრო მეტი გოლი რომ აქვს გაშვებული დინამო თბილისის ეს უშუალოდ კერესელიძის დამსახურება